მოგესალმებით. ტელეკომპანია Iberia-ს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ბიზნეს კოდი. სტუდიაში ნინო ნატროშვილი მუშაობს. ახლა ბიზნეს კოდში ეკონომიკის და ბიზნესის ახალი ამბების დროა. დღეს ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა სიგარეტის ადგილობრივი წარმოებით დაკავებული კომპანიის ომეგა ჯგუფის დამფუძნებელ მოინახულა და საწარმოები დაათვალიერა. ამ დროისათვის ომეგა საქართველოში 100-მდე დასახელების სიგარეტს აწარმოებს და 2000-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული. ნახეთ მოვლენის ეპიცენტრში მონაწილეების შეფასება ბიზნეს კოდის სიუჟეტში. ახლო მომავალში ომეგა ჯგუფი სიგარეტის წარმოების სრული ციკლის დაწყებას გეგმავს. წარმოებისათვის საჭირო თამბაკოს, რომელიც უცხოეთიდან შემოდიოდა, კომპანია ადგილობრივი ფერმერებისაგან შეისყიდის. საქართველოს რეგიონებში თამბაკოს კულტურის მოყვანა განვითარება სახელმწიფო პროგრამით ფინანსდება. ამიტომაც მეთამბაქოეებს გაუჭირდათ შანსი ომეგა ჯგუფის წარმოებას ხარი დაუჭირონ და წარმოება ქართული თამბაკოთ მოამარაგონ. ომეგა ჯგუფი ეს არის ძალიან დიდი ჯგუფი, რომელსაც წლების განმავლობაში 1 მილიარდ ნახევარზე მეტი ლარი აქვს სახელმწიფო ბიუჯეტში გადახდილი და დღეს 2000-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული. ჩვენ ძალიან ხშირად ვსტუმრობთ ხოლმე ახალ წარმოებებს, თუმცა მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ის ტრადიციული წარმოებები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში გვაქვს, ასევე არის დასახალისებელი და დღეს ჩვენ ვიხილეთ მაღალტექნოლოგიური წარმოება, რომელიც არაერთ პროდუქტს უშვებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ის გადაწყვეტილებები, რომელიც აქ არის მიღებული წარმოების კიდევ უფრო გაფართოვებაზე და განვითარებაზე და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, პირველადი თამბაქოს პირველად გადამამუშავებაზე მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც უკვე ქართველ გლეხებს მისცემს შესაძლებლობას, რომ თამბაქოს წარმოება განავითარონ ჩვენს ქვეყანაში და შემდგომ უკვე ამ თამბაქოთი მოხდეს პაპიროსის წარმოება. სამწუხაროდ ადამიანები ისევე წევიან თამბაქოს, რომ არ ეწეოდნენ, უკეთესი იქნება, მაგრამ კარგია, როდესაც წარმოება არის საქართველოში, როდესაც ქართველი ადამიანი საქმდება და როდესაც ქართველი ადამიანი იღებს ხელფას. მე მინდა წარმატებები უსურვო ომეგა ჯგუფს. ეს არის ჯგუფი, რომელსაც ასევე შემოყავს ისეთი ავტომობილები, როგორც არის მაგალითად BMW და სხვა ძალიან ცნობილი მარკები. ადგილობრივი წარმოების განვითარების საქმეში სახელმწიფოსა და ბიზნესის ურთიერთთანამშრომლობის აუცილებლობაზე ისაუბრა ომეგა ჯგუფის დამფუძნებელმა ზაზა უქუაშვილმა. ომეგაში დასაქმებულია 2000-ზე მეტი ადამიანი. კომპანიას დაარსებიდან დღემდე სახელმწიფოს ბიუჯეტში 1 მილიარდ 600 მილიონ ლარზე მეტი აქვს გადახდილი. მისასალმებელია ძალიან, რომ ასეთი ჭიდრო თანამშრომლობა შეიძლება იყოს წარმოებასა და მთავრობას შორის განვითარებისთვის, წინსვლისთვის, საქართველოს მომავლისთვის. იმიტომ რომ ამ დროს წარმოებას აქვს და ხელმძღვანელობას, მეპატრონეებს მეტი სტიმული, მეტი мотиваცია, ხელშეწყობა, საშუალება, რომ გააკეთოს მეტი ინვესტიციები, მეტი სამუშაო ადგილები და განავითაროს და მიყვეს ამ თანამედროვე ციფრულ ტექნიკას, რაც გვაქვს. ჯერ პირველ რიგში, როგორც თქვა ბატონმა მინისტრმა, არა მარტო ახალისება და მხარდაჭერა და თანამშრომლობა საჭირო, არა მარტო ახალ წარმოებებთან, არამედ იმასთან, რომელიც ტრადიციულად არსებობს უკვე, არა? ვარსებობთ 99-2000 წლიდან. და ეს აუცილებელია. რომელიც არსებობს, იმას უნდა განვითარება. თუმდაც მანქანები ძველდება, არა, უკვე რამდენი წელი გავიდა, მას უნდა შეცვლა, ინვესტიცია, ხელახალი და ასე შემდეგ. დამატებით კიდე გეტყვით, რომ გვაქვს გეგმაში პირველადი წარმოება, რომ თუთუნი აქვე ადგილზე დამზადდეს და დასაქმდეს ფერმერები. ასე თქვათ, ჩვენი გლეხები, რომელთაც ექნებათ პირდაპირ ნაღდის აღების საშუალება თუთუნის სფეროში.